საგარეო საქმეთა მინისტრმა ეფანჯიკიძეს დღეს განმარტებების გაკეთება მოუწია ეგრეთ წოდებული აფხაზი კოლეგის ბრიტანეთში ვიზიტთან დაკავშირებით. ეგრეთ წოდებული საგარეო საქმეთა მინისტრი ვიაჩესლავ ჩირიკბა დიდი ბრიტანეთის საერთაშორისო საკითხთა სამეფო ინსტიტუტის ჩეთემ ჰაუსის სტუმარი იყო და იქ ტრიბუნაც დაუთმეს. ნაციონალურ მომოძრაობამ ჰოლანდიის მოქალაქე ჩირიკბას ვიზიტზე პასუხი საქართველოს ხელისუფლებას მოთხოვა. Chatham House is a center for policy research. დიდი ბრიტანეთის საერთაშორისო საკითხთა სამეფო ინსტიტუტი Chatham House ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული ინსტიტუტია. 14 ოქტომბერს სწორედ ამ გავლენიანი ინსტიტუტის ტრიბუნა აფხაზეთის ეგრეთ წოდებულ საგარეო საქმეთა მინისტრს ვიაჩესლავ ჩირიკბას დაეთმო. თბილისში ამის შესახებ ინფორმაცია არ გავრცელებულა, თუმცა მნიშვნელოვანი ვიზიტი თავად ოკუპირებული აფხაზეთის საგარეო უწყებამ გაახმაურა. ეს არის ინფორმაცია, რომელიც 17 ოქტომბერს ვიაჩესლავ ჩირიკბას ეგრეთ წოდებულმა საგარეო საქმეთა სამინისტრომ საკუთარ ვებგვერდზე გამოაქვეყნა. ინფორმაციაში მითითებულია, რომ ჩირიკბა ლონდონში ჩეთემ ჰაუსის მიწვევით ჩავიდა და აფხაზეთის როგორც დამოუკიდებელი ქვეყნის განვითარების პერსპექტივებზეც ისაუბრა. ჩირიკბა არმალავს, რომ მის გამოსვლას თურქეთის, ბრაზილიის, სომხეთისა და უკრაინის დიპლომატიური წარმომადგენლობების გარდა საქართველოს საელჩოს თანამშრომლებიც ესწრებოდნენ. ფაქტი წარმოადგენს საქართველოს მთავრობის და საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს ძალიან სერიოზულ მარცხს და ნაციონალურმა მოძრაობამ საგარეო საქმეთა სამინისტროსგან განმარტება მოითხოვა. საპარლამენტო უმცირესობას აინტერესებს მოახდინა თუ არა უწყებამ რეაგირება ამ სახიფათო ფაქტზე და რატომ ვერ შეძლო ჩირიკბას სახელზე დიდი ბრიტანეთის ვიზის გაცემის დაბლოკვა. კერძო პირები ექსპერტებად საკუთარ თქვა პიროვნულს წარმოადგენს და მეტი არავის, ეს ერთი თემაა. მეორეა თუ კი ეს პიარდება როგორც სასიტყვო ცდელობა, მსოფლიო ცდელობა ლეგიტიმაციის მიღებისა ამ ოკუპირებული ტერიტორიების სტრუქტურების მიერ. სწორედ აი ასეთ მაგალითებს გულისხმობთ ჩვენ, როცა ვსაუბრობთ აფხაზეთის ჩაბარებაზე და როცა ვსაუბრობთ საქართველოს საერთაშორისო პოზიციების შესუსტებაზე. ნაციონალური მოძრაობის ბრალდებებს საგარეო საქმეთა მინისტრმა უპასუხა და განაცხადა, რომ სააკაშვილის თანაგუნდელებს არასწორი ინფორმაცია აქვთ. მაია ფანჯიკიძის განმარტებით ვიაჩესლავ ჩირიკბა ევროკავშირის მოქალაქეა და მას ლონდონში ჩასასვლელად ვიზა არ სჭირდება. ჩირიკბა არის ევროკავშირის მოქალაქე, მას აქვს ჰოლანდიური პასპორტი, შესაბამისად ვიზა არ ჭირდება გაერთიანებულ სამეფოში ჩასასვლელად. ეს ერთი. მეორე, იგი რომ ჩეთემ ჰაუსში იქნებოდა, ამის თაობაზე ჩვენ ინფორმირებულები ვიყავით ჩეთემ ჰაუსის მხრიდან, ამ შეხვედრას ესწრებოდა საქართველოს საელჩოს წარმომადგენელი, ჩვენ გვაქვს აბსოლუტურად ამომწურავი ინფორმაცია იმის თაობაზე, თუ რაზე შედგა იქ საუბარი, მას ხოთაშორის დაუსვეს ბევრი საინტერესო კითხვა. ხელისუფლებაში არ ფიქრობენ, რომ ჩირიკბას ლონდონში ჩასვლით და ჩეთემ ჰაუსში სიტყვით გამოსვლით ქართული დიპლომატია დამარცხდა. თუმცა დღეს არავის უპასუხია, ვინ დამალა ინფორმაცია და რატომ გაიგო საზოგადოებამ ამ ფაქტის შესახებ ოკუპირებული აფხაზეთის ეგრეთ წოდებული საგარეო უწყების